მოგესალმებით, ძვირფასო ტელემაყურებლებო, ჩვენ ვართ სტუდიაში გზაგასაყართან. დღევანდელი ჩვენი განხილვის თემა იქნება ისეთი კულტურული მოვლენა, ფენომენი, რომელიც როგორც არის ცეკვა, რადგანაც ეკლესია საზოგადოებისაგან და ზოგადად საზოგადოების კულტურისაგან გამიჯნული არ არის უსაშველოდ, არამედ ძალიან ბევრი თანაკვეთა აქვს. Აუცილებელი არის, ხდება დრო და დრო აქტუალური და აუცილებელი ხდება სხვადასხვა საზოგადოებრივი მოვლენის განხილვა. დღეს ჩავთვალეთ საჭიროთ, რომ გვესაუბრა ცეკვის შესახებ, მით უფრო რომ სახარებაში ჩვენ გვაქვს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი, რომელიც უკავშირდება ცეკვას, როკვას, ეგრეთ წოდებულს, და აქ საუბარი არის სალომეას ცეკვაზე, რომელსაც მოყვა იოანე ნათლისმცემლის თავის კვეთა. Da, ეს უარყოფითი კონტექსტი ძალიან ხშირად პოულობს ხოლმე განზოგადებას და ამგვარად საჭიროებს განმარტებას. Ჩვენ დღეს გადავწყვიტეთ, რომ ბიბლიურ ჭრილში მიმოგვეხილა ცეკვის შესახებ სხვადასხვა ადგილები. ამისათვის სტუდიაში მოვიწვიეთ თეოლოგი ბატონი გიორგი გვასალია. Დიდი მადლობა გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისათვის. Და ჩვენ დავიწყოთ საუბარი ცეკვის შესახებ, როგორც კულტურული მოვლენა და როგორც მოვლენა, რომელმაც ასახვა პოვა წმინდა წერილში. Ასგვეთ გიორგი, როკვა თუ ცეკვა? Არის თუ არა რაიმე განსხვავება თვითონ დასახელებაში? განსხვავდება თუ არა, უნდა განვასხვაოთ თუ არა დასახელების მიხედვით ეს ორი რამ და ცეკვის შესახებ, აი წმინდა წერილი რას გვეუბნება? ხო, პირველად მახსენდება, ეს არის ტერმინოლოგიურად რომ მას ჩავწვდეთ, როკვა, თვითონ ტერმინი როკვა უარყოფით კონტექსში იყოს მხოლოდ განხილული, ეს ყველა დაუშვებელი. Scola da ușebeli, anu contextualurat unde ai fost, să-i tot holda contextualurat unde ai fost, să-i scaz rebuli. Am agalit atât ce înseamnă la Biblia și Tag Miligox, Ieremia ți-a nas sa met oni sit cu biromeli, romili tat smerti mi martau si Israels, rom lava cașene, da și nebuli i knebi Israelis calțulo, lav și ancob, și în dai rebzdam, hiarule biti rocheb. Și să bem însă, acum urat greu programa unde gama a xulut fenomenes. Dar ai mazet cu atisă termini cele bai când gând mult se mulți și se lebeli a când colut se coasă de sco. Să hel de ba acum. Tu tom fenomenes unde gama a xulut urat greu ce cuis perxulis rocuis rogot chiarul lebis gama xatuis anda pericit rogot să gat să scoanți nobis. Xla. Წმინდა წერილში, უშუალოდ წმინდა წერილს რომ მივმართოთ ჯერჯერობით, ხო, ჩვენ ცეკვის ესეთ აფიქსირება გვაქვს, თქვათ მაშინ, როდესაც ისრაელი გადავა მეწამულ ზღვას, გადალახავს მეწამულ ზღვას და მოსეს და არონის და მარიამი დაირას აიღებს ხელში და ფერხულს გააჩაღებს და ამ ფერხულში ჩაებმევიან ისრაელიანი ასულები და გამოხატავენ, ამ ფერხულით გამოხატავენ, აი ამ ცეკვით გამოხატავენ იმ ხიარულებას, ამ ხიარულებაც გამოწეულ იქნა მეწამული ზღვის გადალახვით. ანუ სხვაგვარად რო თქვათ, სხვაგვარად რო თქვათ, აშკარად ჩანს, რომ შინაგანი ხიარულების გამოხატვის ერთ-ერთი საშუალება ეს კულტურული გამოვლინება, რომელსაც ცეკვა და ამ ფერხულში ჩაბმა ეწოდება. ეს წმინდა წერილში აშკარად არის მითითებული. რატო ამბობ ახლა ამას მე? Ai საეკლესიო ლიტერატურაში, თქვათ ამბროსი მედიოლანელი, როდესაც აი ამ აქტს აფასებს, არ აკეთებს აქცენტს იმაზე, რატო იცეკვეს და ცეკვა ცეკვით რატო იგალობეს. Არა, ეს ის ხედავს ამ მოვლენაში წინასწარმეტყველო მხიარულებას და აბსოლუტურად არ აკრიტიკებს, აბსოლუტურად არ აკრიტიკებს თვითონ ცეკვის მოვლენას. იგივე ამბროსი მედიოლანელი ძალიან ცნობილ მაგალითსაც უკავშირდება, ეს არის დავითის ცეკვა. Კიდობნის წინაშე, როდესაც კიდობანი მიბრძანდება იერუსალიმში და ყურადღებას აქცევს, რომ აი ეს ცეკვა, რასაც დავითი აღასრულებს, უნდა განვასხვაოს კლოუნთა, მასხარათა ცეკვისაგან.
Ai, acum tu mi-ai ambrat si, im gamosti le baz guizia, repsat zogadat, cei mai reșeve chebi, tamas auzi le baz, tamu ki de bule baz condat zogadat culturul i fenomeni sad mi, eclesia sad tamu ki de bule baz condat. Dar is aia sori is, anu ce cu aromeli, ce sa zlebeli, a cui nac zmo bebze, i cu sori intire buli da, is sa stcoim zadet va mandria. Cahele bish, caro i cu ostar amat bolo bolo, cine sa nu tu desti, cine sa nu tu desmo cu tine bish caro ta cei le ba ixes, la cero de sa da ca ușire bici ho, scota ce este curat greba mi-o acțiot rom, hero de tandit pati ușen, dar nasli se nu smagram. Am cahele bish, am parta un ebis, am Cone bisigiut is ponze, man tatemo cu la peri, da, asta e sașinele sa cumce ai dina. S-a gurat rut ca tai, head out, cecuas, ori mi ma cecua romelic, camo hatulia, da debiti cu tri da misarebia, da ara peri, ac sa critico, da cecua romelic, hola duar opitia ta, mi martulia. Ahla, me șegnebulat dauzari situa, Davitis perhultan dakavshirebi, Davitis am cekvasan dakavshirebi, zalian iseti klasikuri magalitia, rodesac am temaze amakhvileba quradgebas. David Mepsalmonis cekvas zalian saintereso tu qurebs Grigol Dialogosi, tsvinda Grigol Dialogosi, svodashoris qvela mamana Grigol Dialogosdan gvak ragatsa pro meti, ragatsa natkvami Davitis cekvasai qvela mamasdan titkos qvela mamasdan gvak rom es aris Davitis shinagani mdgomareobis gamokhatuleba, rats mis tavdablobas უკავშირდება და მაგრამ თავდაბლობა მიდის აქ კონტექსში რომ თავითი არ მოერიდა ამ ცეკვას თავის მონაწილე ხელებთან ერთად ანუ ისრაელის საზოგადოებასთან ერთად და თავდაბლობას აქ უსვამენ ხაზს მაგრამ არა თვითონ ცეკვის კონტექსში არამედ დავითის ამ ხალხში დგომის კონტექსში რაც შეეხება უფრო უშუალოდ ცეკვას აი გრიგოლ დიალოგოსი ამას ამას ყურადღება და ძალიან საინტერესო კითხვას ასრულებს დავითი ცეკვავს და ამ ცეკვით გამოხატავს ხიარულება ძალიან მნიშვნელოვანი აქტის წინ კიდობანი მიბრძანდება იმაში იერუსალიმში Ან ჩვენ ყველგან უნდა ვთქვათ, რას გამოხატავს ცეკვა. Რას გამოხატავს, ხო, საიტკენ არის მართული. მაგის მიხედვით შეიძლება თუ რას ემსახურება. კი, აქ ძალიან საინტერესო დეტალია გრიგოლ დიალოგოსი რასაც ამბობს, რომ იმავდროულად წმინდა წერილი ჩვენ გვაუწყებს, რომ ყოველ ექვსნაბიში მსხვერპლს წირავს დავითი. და იქ კითხვას ადისმის, რატო არ ჩერდება, რატო არ ასე ვთქვათ, ასრულებს დავითი თავისი მოწიწების თავისი პატივისცემის გამოხატვას უფლისადმი მხოლოდ ხომ შეწირვით, რატო გძელდება ის ცეკვით. აუცილებელი აქ ცეკვა. და აშკარად ხედავთ, რომ ეს ცეკვა არ არის რელიგიური აქტი. რელიგიური აქტი არის ყოველ ექვსნაბიჯამ სხვებლის შეწირვა. ცეკვა ეს არის მხიარულების გამოხატვა, რომელიც აბსოლუტურად მიღებულია ამ რელიგიურ კონტექსში. ეს არ არის უარყოფითი მოვლენა, სრულიად დადებითი მოვლენაა. ანუ ეს ცეკვა არ არის ის ცეკვა, რომელიც შესაძლებელია, შესაძლებელია კი ასეც არის, უარყოფით კონტექსში იყო წარმოდგენილი სალომეას შემთხვევაში, ხო? უფრო მეტიც. ამ შემთხვევაში აი იერემიას წინასწარმეტყველი სიტყვებიც მოვიყვანე, ხო? რომ უფალი ეუბნება ისრაელს, რომ ხიარულებას გამოხატავს შენ ცეკვით. არამხოლოდ შეწირვებით, არასაგალობლების აღვლენით. Არამედ იმ კულტურული გამოვლინებით, რომელიც როგორც ერთობას, ისრაელის ერთობას, კულტურულ ერთობას თავის წიაღში გააჩნდა, შექმნილი ჰქონდა და ყველა ცივილიზაციაში ეს არსებობს. შეიძლება ითქვას, რომ ეს არის რელიგიური დანიშნულების აქტი. Და საქმეც ეს არის, რომ რელიგიას, აი ჩვენ ცოტა მოგვიანებით, აი რა მინდა გითხრათ, ისეთ ორი ხედვა, აი ორი ხედვა, აი ქრისტიანული ეკლესიის ისტორიას თუ გადავხედავთ, ჩვენ ხედავთ ორ დამოკიდებულებას. Ერთი და ორივე არის რადიკალური მიდგომა. ერთის მიხედვით თითქოს და საეკლესიო მამები, წმინდა მამები თუ მარტო ერთ ხარეს მივაქცევთ ყურადღებას, აღმოჩნდება რომ ასე არ იყო, მაგრამ შესაძლებელია ვინმე გააკეთოს ასეთი დასკვნა, რომ ეს მამები ეკლესიას იზოლაციისაკენ მიექანებოდნენ და ეკლესიის ისტორიის არც ერთ ეტაპზე ეკლესიის იზოლაცია დაფიქსირებული არ არის. Მეორე რადიკალური იზოლაციას საზოგადოებრივი კულტურული მოღვაწეობა ყველაფრისგან იზოლაცია, ანუ ზოგადად ეკლესიას რა დროს უხდება ახალი აღთქმის ეკლესიას რა დროს უხდება ფორმირება საზოგადოების წინაშე წარდგომა, როდესაც წარმართული კულტურა, წარმართული რელიგია მთელი თავისი სიმძლავრით საზოგადოებაში მოქმედებს, ხო? ჩვენ არაერთხელ გვითქვამს, რომ ხშირად ხდება ბერული ცხოვრების წესის გადაგება ერში ხოლმე. შეიძლება თუ არა დაუკავშიროთ ეს აი ამ კაცრი ცხოვრების წესს, რომელსაც განდგომილებაში მყოფნი ბერული ცხოვრებით ცხოვრები ადამიანები თავის თავს უყენებენ აი ამ ხიარულებასთან დაკავშირებით, თუნდაც ცეკვასთან დაკავშირებით, ამის გადმოტანას ხო არ უკავშირდება
ai se contextis naclebat gatualis cine bie tu cu saero mimartule. Xoda ai es mîndoda metcat cu soareta mimartule bie dasfut kit xoram. Meoreu kit uresi damo kit debule perti izolatia meore. Ola tu apelatio da, ola setat olguarire. Filtrul izgarese. Teli ce amar tobis mi-e ca. Ai amori izganar izgamin cu noi eclesia cu. Amori uki turi sobis izganar izgamin cu noi eclesia cu. Izolatia eclesia spune butu se bararis. Da, ola tu apelatio da, ola setat olguari filtrul izgarese da, olguari izganj izgarese. Ce amar toli culturi schemot anat. Absolut ratut cu eclesia setuis. Ratom, pahlai. Salieni se ti magali, dacă zoga de tramin, dacă trece, ia mas mi-o acție, curat, ca barom. Rodisat, sunt, mi-am mame, bi, magali, tai, cultura, sanai, anticultura, sau tertoba, sau brobenei, scoate, scoate, amuk, ide buleba, scoate, bit, magram, mimartule baerti, ai magali, tai, sirieli, mame, bi, satvis, sirieli, mame, bi, upro, upro, Metad uptrian elinului culturis ase tkvat urtiertoba sato ani imtoro kulturasets inaagdegebien ara imtoro matchi ai mai matchi rogorc ai agmosavleli mai ara marto sirieli mai egipteli mamebits ase arian mainc igznoba matchi modi ase tkvat memkvidreobiti kulturuli shishi rats gachda makedonelis periodidan tsarmodne tsarmosuli elinizatsiis khaindan imtoro agmosavs tavisi mkvidri da tavisi mtkitse kultura khonda da es pirdapir da ejakha da shekhta kho elinizatsiis protsesshi amitomats ai es kulturul fenomensats ke ai sirieli da egipteli mamebi chota riqos ai meores khri magalitat Justine filosofosi Justine Marturi su svanaira dutkeba da pirdapir elinur kulturas Elinur, ai amas, asahelebs, ahzelobit funcția sa nicios mas, romel sa ci give unda gaek etebina, rats, jules unda gaek etebina, israel sa dai, sakmout magal dani stulle basazlo, sakla, ai, ramaxendeba, meci, ai netari ieronimi maxendeba. Salien sa interesa, netari ieronimi, mdgomareo, barodi sa ci is, rodi sa ci is, kadis utabnu, ci an uarsam, obstiltavis. Saerot schorebaze, uarsam, uskalakishi, hmaurian schorebaze, da, gadis udabnuș. Mastan, miauks, comediograf, lautiusis, nașromapi. Mere, mas aus gamuc hadeba, tam gamuc hadeba și esmis, șenarhar, Christes moțape, șenhar, ciceronis moțape. Dar în interiorul nimie, itzkeb sufrom kac, mogoac eobas, itzkeb tavis schoreba și hirebuleba, ta kadahalisebas. Magram aravitar shemtkhovashi uars amba arambobs im emkvidreobaze da tselinorma civilizatsion kulturis sakhet misagatsopriobas. Is aris tsvis ar tsqvs im gragnilebs romelis tan khonda tsagebuli. Ara moghmatseobis upro mkats sakhes mis. Anu risi tkma minda miamit, risi tkma minda miamit. Sai zalyan saintereso momenti rom chven rodisats saubrot kulturul urtiertobaze, ara aks amas aranaeri mishvnoloba, es ikneba erši, es ikneba berši, sanam adamians adamiantan urtiert, sanam adamianuri urtiertoba arsebobs. Ai Sergei Averințevi, am văzut amas Dalian Cagat. Nu l-au în cultura zeveri la paragraf sa Damiani. Au uțileblat, m-a zăgat culturul lui Urtier Tobis, ragața i sunt acondes. Ce s-a bamisat? Ce în cargat unde gau mijinot? Rare si culturul lui. Ai, modi gau ixenot, a se tira. Sera primerus. Es ce în tana medroiobis sau țarima. Is pirta pirin sau prosim, asta în tacau și pirta pirin uite, sunt am dehala ta nici nu le baux, dar am hela nici nu le baux, culturul fenomen, creștinul, creștinul eclesia și micul epistol s-a sărit. Zalian s-a interesat, mă molin, ai să le apime rău, zisez, metiteba. Ai, ura treba mi da mi o acțiu a sebe, Basili Didi, Grigol Noseli, romle, pe pirta pirin, bobe, rom, elinuri cultură, elinuri civilizație, rascarchia țamul. Tumca marto elenur cultura și are knebode, ce cu spenul pe nume. Ai, te ghivi Egiptel, da, Sirie, mame, psat, tavis, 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 eris, culturi, da, șezi, lot, cu atum, ce loba, ce cu smaule, ne zic. Tavis, tavis, hadia, e, sakmet se ubrot, me, curat, me, gava, ma, hulia, ormagita, mă, când e bila, Sirie, mame, bisa, ganas, Egiptel, mame, bisa, ganas, simcați romel, ce xopa. Ის არ არის რელიგიური ნიშნით აღნიშნული კულტურული ნიშნით ის კულტურული ნიშნით არის წარმოადგენილი და ოცი და აღუდგენ ექსპანსიას ხო რაღაცა ხო ელინური კულტურის ხო თავისი ერთობის იმ წიაღის რომელიც წიაღიდანაც ისინი გამოსული არიან აი იმ წიაღში ამ კულტურაში იზრდებოდნენ ისინი ხო აი ვთქვათ აი ასეთი ეკლესიური ადამიანი უნდა უფრთხოდეს თუ არა ცეკვას თუ უნდა არჩევდეს როგორია ეს ცეკვა და მის რელიგიურ წამს
შეიძლება თუ არა აფკოლებდეს ეს ცეკვა. Რას გეუბნება ამის შესახებ? წმინდა წერილის კონტექსტები რას გეუბნება? ხო, საინტერესო რა არის ამ კონტექსში? ისევ წმინდა წერილს მივაქციოთ ყურადღება, ხო? აი, მაცხოვარი ჩვენ გვთავაზობს საოცარი იგავს, იგავს უცხების შვილის შესახებ. Და ამ იგავში, როდესაც უფროსი შვილი ბრუნდება და ხიარულების ხმა ესმის, აი, მხიარულების ამ სიმღერის ხმასთან ერთად იქ არის კიდევ ასე ვთქვათ ტერმინი ხო, რომ რაც ნიშნავს ფერხულს, ანუ ცეკვას, ანუ ამ სახლში ცეკვა, მით ამ ხალში, ამ სახლში მხიარა, ამ მხიარულება ცეკვით აქვს გამოხატული. Და არანერე აი ბაცხურის იგავში რა ოდნავი ისიც არ იგრძნობა, ოდნავი ხმაც კი არის მის ამ მოვლენის კრიტიკისა. Უფრო მეტი ჩვენ 60 ციკლოში ვერ ვხედავთ. ანუ რისი თქმა მინდა, აი პავლე ამბობს საოცარ ამას. ჯერ შვინვიერი შემდგომ სულიერი. რატო ამბობს ამას? ის კუთათის აღდგომის კონტექსტში ამბობს, მაგრამ თეოფანო დაყუდებული, იოანე ოქროპირის სიტყვებზე დაყრდნობით შემდგომ თეოფილაქტე ბულგარელი ხას უსვამენ ამას, რომ წამყვანებლობის გზა, სანამ თქვენ კითხვასთან პასუხთან მოვიდოდი, ეს მინდა აუცილებლად თქვა, წამყვანებლობის გზა არის ეს, რომ შვინვიერმა, შვინვიერის ასე ვთქვათ, მოკეთილშობილებით უნდა გადავიდეთ სულიერისაკენ. ანუ გზა არის ეს, გზა არის ეს. ჩვენ ნახეთ, ადამიანი შედგება ხორცისაგან, სამშვინელისაგან, სულისაგან, ხო? აი, სამ ნაწილად დაყოფას თუ მივიღებთ. აი, კულტურული ფენომენი, კულტურული გამოვლინება, ეს არის ის, რაც ადამიანს, აი, ვთქვათ, პოეზია რაც არის, ცეკვა რაც არის, სიტყვაზე ვთქვათ, ხო, ლიტერატურაც არის. ეს არის სწორედ ის, რაც ადამიანის სამშვინელს, შვინვიერ მხარეს, ფსიქეს უკავშირდება. მაგრამ ადამიანს უნდა ახსოვდეს, რომ მას აქვს უფრო მეტი. და ეს მეტი არის ისაც სამშვინელო და ხორცს უკავშირდება, ეს არის სული. ამიტომ ჩვენ ქრისტიანის დეტალზე, ქრისტიანის ცხოვრების, ქრისტიანის ასრულების დეტალზე თუ გვაქვს საუბარი, ხო? ჩვენ ორ გრამეს უნდა მივაქციოთ ყურადღება. პირველი, ქრისტიანს არასდროს არ უნდა დაავიწყდეს ემბაზის წინ დადებული პირობა. მის შეუდგება ქრისტეს. კულტურა ეს არ არის მაცხოვრებელი. ეს არ არის ის, რაც მას შემაერთებს ქრისტესთან. ეს ხაზგასმით უნდა იყოს. რატო? იმიტომ რომ ჩვენ კიდევ ერთხელ გვამ აი ორი უკიდურესობა გვაქვს. აი მეორე უკიდურესობა რა არის? მეორე უკიდურესობა არის, როდესაც კულტურის ისტორიაში შეიძლება ჩამოგვითვალონ რელიგიის ისტორია, ფილოსოფიის ისტორია, ლიტერატურის ისტორია. ეს ასე არ არის. სხვა რამ არის რელიგია. ის შეიძლება კულტურა ვერ დაიტევს. კულტურა, ანუ სხვა რამ არის. ანუ როდესაც მე ვამბობ, რომ მე ვარ ქრისტიანი, ჩვენთვის სრულიად გასაგები უნდა იყოს, რომ კულტურული ფენომენი, თქვათ ცეკვა, რაც არ უნდა დახვეწილი იყოს, ის რაც არ უნდა მაღალ გზნობებზე, მაღალ კულტურულ მემკვიდრეობაზე იყოს ორიენტირებული. ეს არ არის ის, რაც მე მაცხოვნებლობის გზაზე წამიყვანს. მაცხოვნებლობითი არ არის, მაგრამ უშლის ხელს. დამაბრკოლებელია. აი, ეგ უნდა დავსვათ კითხვა. ზოგადად კულტურაზე შეიძლება ითქვას ცალკეულ შემთხვევებში, რომ კულტურა ადამიანს შეიძლება ეხმარებოდეს კი რელიგიის შეცნობაში. ხო, აი ეს მინდოდა მეთქვა, რომ ის არის არა. გააჩნია შინაარსი რა ადებს, რას ემსახურება. აი ეს მინდოდა მეთქვა. ეს ხო ხელოვნება არის რაღაცის გამოჩინებისა, რაღაცის კონტურებში ჩასმისა და უხილავის რაღაცნაირად ხილვადობაში მოყვანის. ანუ არის არის საშუალება. გააჩნია რას ემსახურება. არის საშუალება და არა მიზანი. კულტურის საშუალებით. კულტურა უნდა გამოიყენო, კულტურა გამოსადეგია, მე ვამბობ კულტურაზე და რა ანტიკულტურაზე. და ჩვენ ცეკვის შემთხვევაშიც იგივე შეიძლება ვთქვათ, გააჩნია რას ემსახურება, გააჩნია რა ცეკვა, რა მიმართულებით არის ცეკვა, რატოა დადგმული ის, რას გულისხმობს ის. მეორე დეტალია, მამ ანდრია კიდე შეიძლება ის რაღაცას გულისხმობდეს, რაღაცა აზრით. და ჩემთვის, პიროვნებისთვის, ну რაღაცა ვხედავდი აქ ჩემთვის, მაგრამ ესო ჩემთვის დამაბრკოლებელია. არავითარ შემთხვევაში მე არ მაქვს უფლება ეს თქვენზეც განვორცო. ანუ ნიდან ის როგორც ფენომენი სულ სხვა რამეზეა ორიენტირებული. იმას თუ მე ვერ ვეწყობი, ეს ჩემი პრობლემა. მაგრამ დაგაძალოთ, მოდი შენც არ შეეწყო, იმიტომ რომ მე ვერ ვეწყობი, ეს უკვე ძალადობა კულტურას. ჩვენ საუბრობდით იმის შესახებ, რომ კულტურა არ შეიძლება მაცხოვნებელ მოვლენად მიაჩნდეს ვინმეს, თუმცა არსებობს მეორე უკიდურესობას. რო თითქოს შეხება შეიძლება იყოს წარმწმედელი რაღაცა კულტურულ მოვლენებთან. სინამდვილეში რეალურად ეკლესია მუდმივად იყო კულტურის, ნამდვილი კულტურის შემქმნელი და ამ კულტურასთან ერთად თავისი ტრადიციების ჩამომყალიბებელი. ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ ეს ეკლესია არის მიწაზე. არის აქ, ამ ქვეყნად,
და მიემგზავრება, ეს ხომალდი მიემგზავრება იმ ნავსაყუდელის საკენ, რომელსაც სასასუფეველი ქვია. შესაბამისად, უკვე აღნიშნეს მეორე უკიდურესობა. ეკლესიის ბუნებისათვის აბსოლუტურად უცხოა. ასე არ გაულაშქრია ეკლესიის არც ერთ მამას და თვითონ საეკლესიო აზრს, საეკლესიო ისტორიას, წარსულს, კულტურის წინააღმდეგ. ასეთ რამე არ ყოფილა. ანუ კიდე ერთხელ მომბა, ეკლესია დადის რაღაც სამეფო გზაზე, რომელიც ამ ორი უკიდურესობისგან არის ყოველად მოცილებული. ერთი უკიდურესობა ეს არის, რომ კულტურა ის რაღაც სოციალური მოვლენა, რომლის მიღმაც არაფერი აღარ არის. ეს ამაში იწირება ადამიანი, როდესაც კულტურა არის საშუალება რაღაცა უფრო მეტისათვის და ეს არის სული სწონება. მე კულტურით სულს ვერ ვიცხონებ. კულტურა უნდა დამეხმაროს ამისათვის. არის რაღაცა ისაც ჩემს სამშვინოს, ჩემს ფსიქიას, ესთეტიკისადმი კძალულს, რაღაცა სათუც გახდის დამოკიდებულება საკნებისადმი, ორიენტირებს რაღაცნაირად აი განმისაზღვრავს. მაგრამ არ შეიძლება მე ხელზე კომპასი მეკეთოს და ვთქვა რომ მე უკვე ადგილზე მივედი. ეს კომპასი არის რაღაცა საშუალება, მაგრამ მე უნდა დავიძრა. ეს დავიძრა, ეს უკვე არის საეკლესიო საიდუმლოებში მონაწილეობა და ეს არის უკვე ნათლისღებიდან დაწყებული აუცილებლად, რაც არის კარიბჭე და ევქარისტიაში ერთობა ქრისტეში, რაც არის მიზანი, აქეთკენ სვლა. მაგრამ მეორე უკიდურესობა იმის გამო, რომ კულტურა როგორც ასეთი ფენომენი იქნება ის გამოხატული ცეკვის, სიმღერის, ხელოვნების, ლიტერატურის სახით. ეს არის ხატრობის სახლი, ეს არის ასე ვთქვათ, მიუღებელი, ეს მეორე დამღუპელი, ეს აბსოლუტურად ესეთი რამე ეკლესიის ისტორიაში არ არსებობს. მაგრამ ჩვენ გვარჩევთ, მამა ანდრე ბოდიში, ჩვენ ვარჩევთ. კიდე ერთხელ ვამბობ, საუბრობთ კულტურის იმ ფენომენზე, რომელიც ყოვლითურთ ემიჯნება სალომეას როკვას და არის რაღაცა მსგავსი ისეთი, რომელიც წმინდა წერილში გვაქვს მაცხოვრისი გავში წარმოდგენილი. მარიამის იმაში წარმოდგენილი, მხიარულებაში წარმოდგენილი, დავით მეფსალმუნეს მხიარულებაში წარმოდგენილი, რაც აბსოლუტურად, ანუ რა მინდა თქვა ეს, აი ბიბლია წმინდა წერილი, ხო? რაღაცნაირად არ კავდება ამ ყველაფრის კრიტიკით. რაღაცა სხვა არის სათქმელი ბიბლიისაგან და არა ამ ფენომენის კრიტიკა ეს. ამიტომაც საეკლესიო ლიტერატურაში, ეგზეგეტიკურ ლიტერატურას გაუსვავ განსაკუთრებით ხას, ჩვენ რაღაცა ესე გამოკვეთილ მშელობას ხრივი დამოკიდებულება არ აქვს ჩვენ. ხო არ იქნებოდა მიზანშეწონილი გვეთქვა რომ ქრისტე თავისი მოძღვრებით, თავისი მოსვლით და განკაცებით თავდაპირველ შექმნილ მშვენიერებას, რომელიც დამახინჯდა და სახეიცვალა, კვლავ სრულყოფილებისაკენ აბრუნებს. და ეს ეხება არამხოლოდ ადამიანის აღდგენას და გაღრთობას, არამედ ეხება ყველაფერს იმას, რაც ადამიანს მიუღია მონაწილეობა, მათ შორის კულტურასაც. მათ შორის ცვლის კულტურის შინაარსაც და თუ კულტურა არის გაშინაარსებული ქრისტიანული ნათლით, მაშინ ჩვენთვის ეს შეიძლება იყოს საშუალება ღმერთთან მიახლებისა. და პირიქით, თუ დაცლილი არის იმ შინაარსისაგან, რასაც მოძღვრება ატარებს, და თუ გამოხატავს საპირისპირო რამეს და დამარკოლებელია, მართლა შეიძლება ეს იყოს უარსაყოფელი და დამარკოლებელი იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ერთი გავიხსნათ, აცდეს შეიძლება ადამიანი მოძღვრებას. ჩვენ ერთ რამეს მივაქციოთ ყურადღება, ცოდვამ რა გააკეთა, ცოდვამ შენიერება დაამახინჯა, სიკეთე დაამახინჯა, ანუ ცოდვამ რამე კი არ შექმნა, რაღაც ახალი კი არ შემოგვთავაზა, არა. ის რაც იყო დამახინჯებული სახით წარმოადგენდა. ეს არის ძალიან ეს ფუნდამენტალური ქრისტიანული შეხედულება, იმიტომ რომ ცოდვა ვერაფერს ბორდაცემული წარა ვერ ქმნის. ის შექმნილს ამახინჯებს, აზიანებს. და როდესაც ჩვენ გვაქვს აი ორი სახის კულტურაზე ვსაუბრობთ, ეს არის ერთი დამახინჯებული, დაზიანებული, რომელიც ყოველთ დიდი საზიზღრობით არის წარმოადგენილი ადამიანის აზროვნების, სამომავლოს მარადიული ხვედრისათვის. და მეორე არის ის, რომელიც არის ქრისტიანულ წიაღში წარმოდგენილი, რომელიც უკავშირდება ამაღლებულ გზნობებს, რაღაცა სულიერ გზნობებს, უკავშირდება რაღაც გონებრივ რაღაცა ინტელექტის გამოხატულებას, ნიჭიერების გამოხატულებას, რომელიც წინააღმდეგაც ეკლესიას ხმა არაზოს არ აუმაღლებია, პირიქით მის წიაღში ვითარდებოდა ეს ყოველთვის. განსაკუთრებით წინააღმდეგობაში მოდის ისეთი კულტურული მოვლენები, რომელიც შეიძლება არაქრისტიანულ რელიგიურ ხასიათს ატარებს და ვიცით ჩვენ ისტორიულად რომ თავისთავადაც სიმღერებიც იყო, ცეკვებიც იყო, თან ერთვოდა წარმართულ
religiur. Cum te chem de camuflat? Rusul sau bro? Ce cu aici neba es? Percera aici neba es? Literatura aici neba es? Ramovle nastam cu așa obari. Rari saputuieli, saitari ce simi martul iacla. Chiens realobashi, chiens cartul realobashi ruavi cu atunci cu atunci cu atunci. Da, chevet in aghde gotim cultural, mem cu dreobas. Dat cartul iertobis. Ertetii mai dite pici rebelia. Da, uamisot, ce ni ertobas armu udgenelia. Cartul ertobar, rogoc culturul fenomen, suliat armu udgenelia. Rogoc și eleba, e ceamu artu, da, tane, amas, pericite, s-a risisat, se clesi, ciahși, așe, nahul de eclesia, rogoc sa gansa, rogoc sa tidi sa ganzuri, se șe ina hatavi ciahși. Rogoc și eleba, mi sa gan ganzarco, ganzarco sa zogadoeba. Ce în zogada, tai, da, mi da, mama, rogoc, e tai, cultura, rogoc termin, imis, asahuisa, da, ze ce nahlau sau obrot. Metchamete sau unidan იწყება germanului scolas, șemu aux, da, mereu sa prangă ce ucel de baise, da, șemu, șemu, disi, sa se terminologie uratore. Cultura, susuan, susuan, cultura este o pro metapora. Metapora, razgulis, moda, tavis, tavși, gonebis, da, mușalabas. Ai rogos, ai mica sa mușalabi, mi s-a pus un acopi mijo, ai gonebis, da, mușalabis, gonebis, mumușak, episagața. Ai, cel sa bezneci, es termini, fenomenologie, ura, tu ca ușir de boda, ai idee, se ti termini, e cota, gulis, cum da, arzdas. Tavis tavas, hadi, ara, ola im și narsi, tras, situa, pedagog și acea de bolișen, da, arzdas, lo bas niște. Dacă mai înțe arzdas, tu ca ușir de boda, am uitat, culturul, fenomene, o altă zi, o, Davis, Ganjis, Șelubis, Sagani, Akidan gamoikoteboda is, rats misagebi iqo da is sazogadoebis kuidrdebot. Dasqnis sakhit rom tsiritadi gamoqot rats dasamakhsorebeli aris chven dgevandeli saobridan, ai ras gamoqoptit. Gamoqopti imas rom tsekva rogorc kulturuli fenomeni წმინდა წერილში ასეთი როგორც მოვლენა დაგმობილი ნამდვილად არ არის და არც ერთი წმინდა მამა ამ მოვლენას როგორც ასეც არ ეწინააღმდეგება და მაგრამ ცეკვა რომელიც პირიქით ისევ წმინდა წერილშია მოცემული და ნების აღძრელია და წინასწარმეტყველის კვლელიც კი არის მაბიძგებელი მკვლელობისაკენ ის ცალსახად დაგმობილია და ის ცალსახად მიუღებელია შესაბამისად ჩვენ ასე უკონტექსტოდ არა კონტექსტუალურად რაღაცა შეუტიოთ და რაღაცის წინააღმდეგ გამოვიდეთ ეს სრულიად უცხო ეკლესიაზეც სრულად მივენდოთ და არა ან რაღაცა მთლიანად რადგან ეს ასია და მოდი როგორიც გინდა ისე იყოს და მივიღოთ სხვა გვარად რო თქვა დასკვნა შესაძლებელია გაკეთდეს ძალიან მარტივად ეკლესია დადის სამეუფო გზაზე ეს გზა არის დასკვნა ძალიან კარგი შეჯამება არის დიდი მადლობა მინდა მოგეხადოთ დღეს გადაცემაში მონაწილეობისათვის მაყურებელს მეც დასკვნის სახით 2-3 სიტყვას ვეტყვი ჩვენ დღეს ვისაუბროთ იმაზე, რომ კულტურული მოვლენა შესაძლებელია არის იყოს დამაბრკოლებელი რელიგიური თვალსაზრისით, თქვა და ღვთისკენ ჭრეთის თვალსაზრისით, თუმცა შესაძლებელია არის, რომ ეს სრულად ეთანადებოდეს და ხელმშეწყობი მოვლენა იყოს ადამიანისათვის. აქვე ჩვენ დღეს ვთქვით, რომ როდესაც განკაცდა ღმერთი, საღვთოგანგებულების მთავარი მოვლენა აღსრულდა და ეს მოვლენა და მიზანი ამისი იყო მშვენიერად შექმნილი ადამიანის იმ პირვანდელ მდგომარეობაში დაბრუნება, რომელიც დაკარგა მან და დამახიჯდა ცოდვით, ისევე როგორც ყველაფერი სხვა სამყაროში. Ai მწოდვას დაექვემდებარა და დაკარგა ყოველგვარი მშვენიერი პირვანდელი სახე და აი ქრისტე მოდის და განკაცდება იმისათვის, იმ მიზნით, რომ მოხდეს აი ამ სრულყოფილებისაკენ სვლა და არა მარტო ადამიანი თავისი ბუნებით, არამედ ყველაფერი, რაც მასთან არის დაკავშირებელი, რომ გააკეთილშობილოს და ეკლესიის ისტორიის მანძილზე ჩვენ ხედავთ, რომ ბევრი რამ, ბევრი მოვლენა კულტურული თუ სხვა ყოფითი შეეხორა ქრისტიანობა, ქრისტიანული მოძღვრება გააკეთილშობილა. ამგვარად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ცეკვაც მათ შორის განსახილველი არის შინაარსობრივად და განსაჯელი არის იმის მიხედვით, თუ რას ემსახურება ეს და რამდენად არის ახლოს
cristianobastan da adamienis gaketirshobilebastan. Georgi, madlobas gikhti obzanebisatvis, gadatsemashi am saintereso saobrisatvis. Madlobas ukhti maqurebels uradgebisatvis, gemshvidobebit, momoval shekhodramde guiqurat studiashi gzagasaqartan. Kargat zandebit.